ეს არის მესამე ეპიზოდი. კი, გუშინ არ დაგვიდევს და არც გუშინ წინ მგონი, არ ვიცი. იმიტომ რომ რა იყო შვილო მოყტაწერი. იმიტომ რომ დაგვეზარა. მით უმეტეს მე, იმიტომ რომ მთლიან ვიდეოს მე ვაიდითებ. მოგკლათ მეგობრებო, ახლა გეტყვით თუ რა უნდა გავაკეთოთ და შემდეგ დაგიბრუნდებით. მოკლედ, ეს მიწები უნდა გადავთხარო. მეგობრებო, მე გადმოვდივარ ჩემი ძის სახლში. იმიტომ რომ ერთად გვინდა ყოფნა რა. ხო რა. კაი, ხომ რომ რა შენ სახლში. ჩემი სახლის სასახლე აქ როგორ გადმოვიდე. მოკლედ ეს მიწები სახლთან შედარებით ბოსელია აქაურობა. მოკლედ. უი, აქ მართლა ბოსელი ყოფილა. როგორც ჩანს, დავამატე ყვავილები, მაგრამ ეს ყვავილები მოსათხლელი მაქვს, იმიტომ რომ მიწა უნდა მოვთხარო. და ანუ იცით რატო? ანუ ხალხნო, აქ რო არის ესა, აქ ამაღლებული, ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებ და ხე ძლივდავთ ესე. მოკლედ მეგობრებო, გადავწყვიტე, რომ მომეყვანა ფუტკრები. რადგან თაფლი, რა ვიცი, მჭირდება და ფუტკრების თან რა ვიცი, გაალამაზებენ ამ ოთახს, თან მინდა მაინც რაღაცა ფიზიკურად მყავდეს ისე, ძაღლიც მინდა, ამიტომაც ზომბებიანც რა თქმა უნდა ჩავრთავთ და აღარ გამოვრთავთ. თუნდაც ქეივში წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, მთელი დღე ვმუშაობ, ორი ნიჩაბი გამიტყდა. დროა დავისვენო და მეორე დღეს გავაგრძელებ, აღარ შეიძლება ამდენი მუშაობა, წელი გამწყდა, ეს ნიჩბებიც კიდე მოიღუნა, რა ვიცი რა ვქნა. და მოკლედ აღარ შეიძლება რა, ამდენი მეც მინდა დასვენება რა. მოკლედ მეგობრებო, ჯერჯერობით ეს გავაკეთეთ. ნუ გავაკეთე. აი აქ ზემოთ აბა ხედავთ ადგილს, ის უნდა ამოვავსო და მერე გადავალ მეორე მხარეზე. აქ შედარებით ადვილია, ვიდრე აქ. მოკლედ დავიწყოთ. მეგობრებო, როგორც იცით, მჭირდებოდა ფუტკრები და მოკლედ აქ ხო დავრგე ხეები. ხო და რას ვხედავ? რას? ანუ ესე აქ მერე სულ ხეებს გავაკეთებთ. ოღონდ რაც ბოსელი უნდა გავაკეთოთ თუ რა, მაინც ლამაზად მინდა რომ იყოს. მოკლედ მე აქ ვისვენებ, ეს ჩემ დას აქ ვირივით ვამუშავებით, იატაკს აკეთებს, ეგერ მეხმარება. მიდი, მიდი, ჟორა. ანაზღაურება მინდა. ანაზღაურებას ვითხოვ. ანაზღაურება რა იქნება? რავი, აბა, რამდენიმე სტაკი რკინანი ცოტა ან ცოტა დაიმონტები რო. მომიდი რკინა ჩემთვის არ მაქვს, რომ წესიერი წერაქვი და ის გავიკეთო ნიჩაბი და სხვა რაღაცეები. აი ესე არ მაქვს რა ახლა. მოკლედ მოვკლათ მეკო, ავიღოთ თავისი ყველაფერი, რა თქმა უნდა, ავიღოთ. აი, მტკივა! მტკივა! და მოკლედ ახლა შორიდან დაგანახებთ. რა გავაკეთებთ? ესე ნახეთ როგორ მოხდება. რატო არ მოხდება? რავი, რაღაცნაირად გალია უფროა. კაი, არა, იყოს რა ფუტკრებს ფეხებზე არ იქნება ხა ის გამოდით, გამოდით! და აღარ გამოდიხართ დეგენერატები. დუაი დედა! ჯერ თაფლი უნდა ამოიღო. ორნი ხართ. ოი, თქვენ გახმით მალე. პირველი თაფლი. მომეცი მერე. სამი ცალი არ უნდა იყოს? ო, სამი არა, ხუთი კიდე. ეს შევიდა მაგ. უაი! მოიცა მე წამოვიყვან. უფ. მაგრამ შენს კარ გინდა? მანდ. სად უნდა გააკეთონ აბა თაფლი? გოგო. უი. მოი. უი, მე ხომ აქვს enchantment table-ი? წავიდე, მოიცა იქნებ დავაენჩანტო. რა გაყვირებს? ანახე, ანახე. ჩუმად თქმას ვაპირებდი, რომ სილქ-თაჩი ვიშოვეთ. აუ, აუ, დამიგდე, დამიგდე, ორ წამ დამიგდე. დაიჯერო. დამიგდე. რა დაჯერება ამას უნდა, ხო ვთქვი, რომ enchantment table-ი მაქვს და რამდენჯერმე არ მოგცემ. რამდენჯერმე ვცადე,. თავიდან დაენჩენტება და 13 ლეველი დავხარჯე ეგ რო ამომეგდო, ამიტომ ჩემია. ნო. ჩემია. არა. რას აკეთებ? რა ვიცი, გავუკეთე რაღაც. ეს რაც უნდოდა ეს მოაშ. ა ა ეს მოაშ. აჰა, მან თაფლს გაგიკეთებს. უი, აჰა, ეს შენი თაფლია. პაკა. კრიჭა კრიჭა მაქვს. ნახეთ! რასაც ვერ მივჭდები, მე აი მეგობრებო, ეს არის ადგილი, საიდანაც მე ვშოულობ ხეებს. მაგრამ ასე რატო ვჭრი? აბა ნუ მიყურე. მე ესე ვჭრი. გამოიხედე. გამოხედილი ვარ. თვითონ. შემთხვევით ბლოკი მოვტეხე და ვეღარ ავდი. ანუ ვაფშე. რას აკეთებ? მე ეს მაინინგობს აქ. ეგ არ მორი საიდ? ეგ არ მორი, მარე არის შეცდომით გადმოტანილი, ანუ ამ სამსახურში მიდი. გაიხადე. ვაფშე არ მაქვს თავაგულები. გაიხადე. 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 აუ ეგ არ შეიძლება, უნდა გადავაგდოთ ეგენი. კრეატივზე სახლს რო აშენებდი, მაშინ იყვენ. არა, გაიხადე, რო კისკისებ წყვილა, გაიხადე. გაიხადე დროს. გაიხადე. გაიხადე. მამა. არა. მამა. უნდა გადავყაროთ, ეხლა კრეატივზე გადავაკეთო და გადაყარი. არ გადავყარი. გადაყარი. მაშინ მეც ჩავიცვებ არა. რა დამპალი ხარ დროზე მო. არა. მოყვი? მამე, მომეკეა და გადაყარე. ეს რა არის? პამ! რა კაი რა მომეცი. ვაი სად გამოგყევი მეც კაი დებილი ვარ. მოვკვდით მეგობრებო. კაი, რაც მე მაგ, ეგ არის ჩემი. არა. კი, კი, მე ვიპოვე და მოიცა, მოიცა, მოიცა. ამებით უნდა აუ, გადი! არაფერი არ მიგია მაინც. ძალიან კარგად.